ქართველი, თურქი, სომეხი, რუსი და აზერბაიჯანელი სტუდენტები ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში ინტერკულტურული ღონისძიების ფარგლებში გაერთიანდნენ. ერთიანობა მრავალფეროვნებაში აქტივობის ფარგლებში სტუდენტებმა მშობლიური ქვეყნის სახასიათო კულტურა, ხელოვნება და სამზარეულო წარმოადგინეს. მომხსენებლებმა დამწერ საზოგადოებას მშობლიური კუთხის შესახებ მოკლე ისტორიული ექსკურსიც ჩაუტარეს. ღონისძიების მიზანს სხვადასხვა კულტურულ ჯგუფებს შორის მშვიდობიანი თანაარსებობისა და ინტეგრაციის ხელშეწყობა წარმოადგენდა. ღონისძიება მულტიკულტურული განათლების ასახვა მასწავლებელთა განათლების პროგრამაში პროექტის ფარგლებში განხორციელდა. პროექტის დასრულების შემდეგ შეიქმნება მულტიკულტურული განათლების სამი სასწავლო კურსი. ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში უცხო ქვეყნის მოქალაქე 70 სტუდენტი სწავლობს. ღონისძიებაში მონაწილეობის მიზანი ჩვენი კულტურის მეტად წარმოჩენა იყო. წარმოადგინეთ ტრადიციული კერძები, ხელოვნების ნიმუშები. ვიმედოვნებთ, რომ ყოველივე ეს კიდევ უფრო შეუწყობს ხელს მხარეებს შორის დამეგობრებას. წარმოადგენილი გვაქვს ძირითადად ტკბილეული, ხილი და ჩვენს მეგობრებს უმასპინძლებთ როგორც აზერბაიჯანიდან, თურქეთიდან, სომხეთიდან, ასევე რუსეთიდან და მიზანი ის არის, რომ ყველანი ქართულად საუბრობენ. ქართული ამ შემთხვევაში არის ერთიანობის ენა და ქართული კულტურა არის ამათი გამაერთიანებელი. მიზანი არის სწორედ, რომ კიდევ ერთხელ ვუთხრათ ყველას დღევანდელი გლობალიზაციის პირობებში, რომ საქართველო ყოველთვის იყო და არის მრავალეროვანი კულტურა და საქართველოში მცხოვრები ყველა კულტურა ის ყველა ერის, ყველა ერთნოსის ადამიანს თანაბარი უფლებები აქვს, რომ ჩვენ ისინი ყველა თანაბრად გვიყვარს, ერთად ვდგევართ და ჩვენ გვინდა რომ ერთად ვიაროთ და ერთად მივაღწიოთ წარმატებებს.